თავრობის ახალი 4 წლიანი სამოქმედო გეგმის მეტისარგებელი ხალხს ფარგლებში ბახმაროს რეაბილიტაცია მიმდინარეობს. სამშენებლო სამუშაოები რეგიონული განვითარებისა და დასაქმების მინისტრებმა დაათვალიერეს. ბახმაროში 6000 კვადრატულ მეტრზე სხვადასხვა ინფრასტრუქტურული ობიექტები აშენდება. პარალელურად მოეწყობა ამ ობიექტებთან მისასვლელი გზებიც. მიმდინარე სამუშაოებზე რამდენიმე ათეული ადგილობრივია დასაქმებული. გაჩნდა პროდუქტების მოთხოვნა და შესაბამისად უამრავი პროდუქტი ამოდის, უამრავი ადამიანი ეძლევა ვაჭრობის საშუალებას, ყველა კომუნიკაცია იქნება გამოსული, მე გზას, ხალხს, განათებას გულისხმობ, იქნება სასტუმრო, უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტი ახალი უფრო მეც თუმარს ველოდები 19 აგვისტოს დოღზე და კიდევ ერთხელ უამრავ ქართულს გავაოცებთ იმ ინფრასტრუქტურით, იმ სიახლებით, რომელიც დახვდება თმა დადგეს. ერთ-ერთი ყველაზე უფრო მასშტაბური შენებლობა გურიის რეგიონში, სადაც 160 კაცია დასაქმებული. და პროექტის დათარიღებამდე კიდევ 100 ადამიანი იქნება დასაქმებული. გარდა ამისა, იმ მასალის ამოტანაზე სხვადასხვა საქმეებზე კიდევ დამატებით 200 კაცი არის დასაქმებული. ეს იმ მნიშვნელოვანი პროექტის დიდი ნაწილია, რასაც ჩვენი სახელმწიფოში დასაქმების პრობლემა ქვია. ვარ ადგილობრივი, დავსაქმდი, ამის და შემოსავალი წყაროები. ძალიან მოხარული ვარ, რომ მაშინ ჩემს ხარეს, ჩემს ულამაზეს კუროთ ბახმაროს.